შრომის პოლიტიკის კუთხით 2020 წელი განსაკუთრებული იყო არამხოლოდ იმიტომ, რომ COVID-19-ის პანდემიამ შეცვალა შრომის ბუნება, უამრავი ადამიანი დატოვა სამსახურის გარეშე, ხოლო ძალიან ბევრს არსებითად გაურთულა შრომა, არსებითად შეუცვალა შრომის პირობები და შრომა გახადა უფრო საფრთხისშემცველი. 2020 წელი განსაკუთრებული იყო იმიტომაც, რომ პანდემიის კრიზისის პარალელურად მიმდინარეობდა შრომის რეფორმის გრძელი, წინააღმდეგობრივი და ძალიან საინტერესო პროცესი. შრომის რეფორმის ეს პროცესი დაიწყო 2020 წლის გაზაფხულზე და გაგრძელდა სექტემბრის ბოლომდე, როცა 29 სექტემბერს საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა სარეფორმო წინადადება. დღეს საპირველ მაისოდ მე, გიორგი ცინცაძე, გავესაუბრები კოტე ერისთავს, რომელიც ამ რეფორმის პროცესის განმავლობაში სოციალური სამართლიანობის ცენტრის, მაშინდელი EMC-ს სოციალური პოლიტიკის ხელმძღვანელი იყო და უშუალოდ იყო ჩართული როგორც ადვოკატირების პროცესში პარლამენტში, ისე საჯარო დისკუსიებში შრომის რეფორმის გარშემო სხვადასხვა საჯარო ველებში. და მე დავასმე მას რამდენიმე კითხვას, როგორც უშუალოდ შრომის რეფორმის შინაარსის შესახებ, ისე იმ პროცესის შესახებ, რომელმაც შრომის რეფორმის შედეგად მოქცა ახალი შრომის კოდექსი ინფორმით, როგორც დღეს ფუნქციონირებს საქართველოში. შრომის ეს კოდექსი ამოქმედა 2021 წლის 1 იანვრიდან და ის შეიცავს უამრავ სიახლეს დასაქმებულებისა და დასაქმებულთათვის. თუმცა სამწუხაროდ შრომის რეფორმის ინიცირებული პაკეტიდან ძალიან ბევრი შეთავაზება საბოლოო სარეფორმო პაკეტში არ აისახა და სწორედ აი ამ პროცესზე ვისაუბრებთ დღეს კოტესთან ერთად. კოტე, პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რა გამოწვევებით უნდა ეპასუხა შრომის რეფორმას, როგორი იყო მდგომარეობა შრომის რეფორმამდე, შრომის პოლიტიკის კუთხით და შრომელთა უფლებრივი მდგომარეობის კუთხით, და რა იყო ეს ძირითადი პრობლემები, რაც უნდა მოეგვარებინა შრომის რეფორმას. შრომითი უფლებები მასობრივად რო ირღვევა ქვეყანაში, ეს საკუთნო ცნობილი ამბავია და დღემდე ასე არის. დიდი გაზვიადება არ იქნება თუ ვიტყვით, რომ წინა ხელისუფლების დროს ფაქტობრივად გაუქმდა შრომის კოდექსი, 2013 წელს მივიღეთ ახალი კოდექსი, თუმცა ძალიან პრობლემური და ხარვეზული, და 2020 წლის რეფორმას უნდა ეპასუხა ამ ჩავარდნებისთვის შრომის კანონმდებლობაში. თავარი საკითხი იყო, რა თქმა უნდა, შრომის კანონმდებლობის ახსრულების მექანიზმის არარსებობა. შრომის ინსპექციას 2020 წლამდე ჰქონდა მხოლოდ შრომის უსაფრთხოების წესების დაცვის უფლებამოსილება და ამ რეფორმის შედეგად მის უფლებამოსილება გაიზარდა და ის უკვე ვრცელდება შრომით უფლებებზე, შრომით ურთიერთობებზე უფრო ზოგადად. და ეს ნამდვილად წინ გადადგმული ნაბიჯია და ნამდვილად მისასალმებელი, რომელსაც შეიძლება დააშენდეს მომავალში ინსტიტუციური და საკანონმდებლო ცვლილებების. როგორ გაიღო, ან როგორ შეიღო ფანჯარა სივრცე ამ რეფორმისთვის? ალბათ თავარი ფაქტორი იყო ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებები, რომელსაც ვადა ეწურებოდა 2020 წელს და იკათვალისწინებული იყო მათ შორის შრომის ინსპექციის მანდატის გაზრდა. ეს იყო თავარი არგუმენტი ხოლმე როგორც რეფორმის ავტორებისთვის, ასევე ჩვენთვის. ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, რა თქმა უნდა, ინდივიდუალურად, ხო, პარლამენტარი დიმიტრი გიტიშვილის ძალისხმევა, რომელმაც დააორგანიზა ეს პროცესი, შეკრიბა ადგილობრივი და საერთაშორისო ისო აქტორები, შემდეგ დაინიცირა კანონპროექტი განხილვების შემდგომ და საბოლოო ჯამში მისი ძალისხმევით გატარდა ეს რეფორმა. უშუალოდ ის არგუმენტი, რომ აი შრომის რეფორმა ჭირდება ადგილობრივ შრომელებს, რომ მათი სამუშაო გარემო იყოს უფრო უსაფრთხო, ყოველდღიურობა იყოს უფრო ატანადი და შრომა იყოს უფრო ღირსეული, რაღაცნაირად ამ არგუმენტების ნაცვლად, ამ არგუმენტების გარდა, როგორც მინიმუმ არანაკლებად მნიშვნელობდა საერთაშორისო დღის წესრიგით განსაზღვრული ხელშეკრულებების აგენტობა, ხო? ხო, მე ვიტყოდი, რომ ანომალიური არის. ხო, მე ვიტყოდი, რომ უფრო მეტად მნიშვნელობდა სწორედ ასოცირების ხელშეკრულებაზე აპელირება ამ პროცესში და რა თქმა უნდა ანომალიური მომენტია. ჩვენ ისტორიულად ვიცით, რომ შრომის კანონმდებლობის თუ სოციალური პოლიტიკის მიღწევები იყო შრომელთა მოძრაობების, სოციალისტური მოძრაობების ბრძოლის შედეგი. როგორ დაიწყო ეს პროცესი და რომელი აქტორები მონაწილეობდნენ მასში ყველაზე აქტიურად, ვინ იყო ჩართული ამ პროცესში და რა უმაგრებდა ზურგს ამ პროცესს ორგანიზაციულად, ინსტიტუციურად, როგორ ინსტიტუციურ ველზე
გათამაშდა ეს მთელი სარეფორმო პროცესი პარლამენტში და პარლამენტის მიღმაც. თავიდანვე გაუგებარი იყო და ბოლომდე გაუგებარი დარჩა ეს მოტივაცია და ლოგიკა, რომელიც უკან ედგა ამ რეფორმის გატარებას. ხო, თავი რომ დავანებოთ ინდივიდუალურ ძალისხმევას, რომელიც გაწია დიმიტრის კიტეში, თუმცა ეს არ იქნებოდა არანაირი საკმარისი, იმიტომ რომ რაღაცა გადაწყვეტილების მიმღებების მხრიდან დასჭირდებოდა მას პარლამენტში მხარდაჭერა, ხო? ბუდოვანი იყო რამდენიმე მიზეზის გამო, ერთი რომ ჩვენ ვიცით თუ როგორ მიიღება გადაწყვეტილებები პოლიტიკურ რეფორმასთან დაკავშირებით ამ ქვეყანაში, ეს ხდება როგორც წესი დასავლური ქვეყნების საერთაშორისო ორგანიზაციების დონორების ძალისხმევით, რომელსაც მე ხარს უბავენ ადგილობრივი NGO-ები და პოლიტიკური პარტიები, და ისიც ვიცით რომ სოციალური უფლებების, სოციალური პოლიტიკის მიმართ ამგვარი წნეხი ზოგადად არ არსებობს ხოლმე და არც ამ შემთხვევაში არსებობდა, მიუხედავად იმისა რომ აი ეს ასოცირების ხელშეკრულებით, რომელიც ვახსენეთ, ნამდვილად გვაქვს აღებული ვალდებულებები, მაგრამ ეს ვალდებულებები დიდ თავისუფლებას უტოვებს ხელისუფლებას, რომ თუნდაც ფორმალურად გაატაროს ეს რეფორმა, ხო, შრომის კანონმდებლობის რეფორმა. არც ქვემოთ წამოსული შრომელთა მოძრაობები არსებობს ამ ქვეყანაში, არც პოლიტიკური პარტიები, რომლებიც გამოხატავენ შრომელთა ინტერესებს, არც ქართული ოცნების და არც ოპოზიციური პარტიების კაფეო განცხადებები ამ რეფორმასთან დაკავშირებით ჩვენ არ გვახსოვს. ანუ ეს წნეხის თუ კრიტიკაც კი არ ჩანდა რეალურად პოლიტიკურ სივრცეში მაშინ და მედიაც იყო გულგრილი დიდწილად ამ პროცესის მიმართ და მეათე ხარისხოვანი იყო მისთვის ეს პრობლემა. ზოგადად ასე ხდება, იმიტომ რომ მედიაც წარმოადგენს იმ ინტერესებს, რომლებსაც მნიშვნელოვანია სუსტი დასაქმებული და დაუცველი დასაქმებული. მე მაგალითად გამოდიოდი IMC-ის მომადგენელი საპარლამენტო განხილვების დროს და შეუძლებელი იყო იდენტიფიცირება რეალურად ადრესატის, ვისაც მიემართებოდა ჩემი კრიტიკა, ჩემი მოთხოვნები და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ვერ იქნებოდა პაკეტის ავტორი, იმიტომ რომ ვიცით, რომ პაკეტის ავტორი პირიქით უფრო მეტ, უფრო ამბიციურ ცვლილებებს უჭერდა მხარს, უბრალოდ ის ცდილობდა, რომ გამოერკვია მზაობა სახელისუფლებო პარტიაში, თუ რა პაკეტს დათანხმდებოდა სახელისუფლებო ძალა და ამის მიხედვით, ასე ვთქვათ, აკეთებდა ცვლილებებს პაკეტში. ანუ ჩვენი ადრესატი ვერ იქნებოდა ვერც საპარლამენტო განხილვების მონაწილე პარლამენტარები, იმიტომ რომ ან არ მონაწილეობენ საერთოდ ამ განხილვებში, ან თუ მონაწილეობენ, ეტყობოდათ დიდი წარმოდგენა, დიდი ცოდნა ამ რეფორმის შესახებ არ ქონდათ. ასევე ვერ იქნებოდა ფართო საზოგადოება, იმიტომ რომ დაფარვა, რეალურად მედია დაფარვა ამ თემას არ ქონია, ამიტომ რაღაცა დიდი ჩართულობა საზოგადოების მხრიდან, ან შრომელების მხრიდან დიდწილად არ ყოფილა. ამიტომაც ჩებოდა ჩვენთვის ბუნდოვანი ბოლომდე რა პროცესები მიმდინარეობდა პოლიტიკურად კორიდორებში, ეგრეთ წოდებულ, ხო, რა პროცესების შედეგად ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება იმ მოცემულობაში, როდესაც არც საშინაო წნეხს განიცდიდა ხელისუფლება, არც განსაკუთრებულ საგარეო ხარდაჭერას ეს რეფორმა, და მეორეს მხრივ ყავდა ძლავრი ინტერეს ჯგუფები ბიზნეს ასოციაციების სახით, რომლებიც ძირს უთხრიდნენ ამ რეფორმას და ძალიან აქტიურად, აგრესიულად ეწინააღმდეგებოდნენ მის გატარებას და მათი ძალისხმევი ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პუნქტი ამოიღეს ამ პაკეტიდან. ბიზნესი, როგორც ჩანს, პრევენციულად გააქტიურდა და იქამდე აპირებს ყველა პუნქტის დეტალურად გავლას და საკუთარი ერთიანი პოზიციის ჩამოყალიბება, სანამ ინიციატივა პარლამენტამდე მიაღწევს. მის მიუხედავად, რომ კეთილი სურვილი აქვს კან პროექტის ავტორს, შეიძლება პირიქით გამოიწვიოს უმუშევრობას, ზრდა გამოიწვიოს, ხელფასების შემცირება გამოიწვიოს, კონკრეტული ინდუსტრიების სექტორების საერთოდ გაჩერება. ამავე დროს პარლამენტარები, უშუალოდ პარლამენტში, რომლებიც ღიად და უფარავად ხარს უჭერდნენ ბიზნეს ასოციაციების პოზიციას და არც მალავდნენ იმას, რომ თავად წარმოადგენდნენ თუ იყვნენ დამფუძნებლები ბიზნეს ასოციაციების და რეფორმის ავტორებსაც კი, ასე ვთქვათ, აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ რაღაც უდიდად მოიხსენიეს ბიზნეს ასოციაცია, რომელიღაც გამოსვლაში. ხო, პარლამენტარი ამბობდა ამას და ეს მართლა რაღაც შოკის მომგვრელი იყო ხშირად, რომ პარლამენტარი, მაჟორიტარი დეპუტატი, როგორ იცავდა ურცხვად ბიზნეს ასოციაციის ინტერესებს. ვინ ქმნის სამუშაო ადგილებს? ვინ ქმნის? ბიზნესი. რა უფლებით არ ითვალისწინებთ ეკონომიკის მშენებლების ნახევარის აზრს? შენ იძულებული ხარ ის პაკეტი, თუნდაც ძალიან შეთხერებული პაკეტი, რომელიც შემოიტანა პაკეტის ავტორმა, კიდევ ერთხელ იმის რომ მოერგოს არსებულ კონიუნქტურას, იძულებულ ხარ ეს პაკეტი ინფორმით დაიცვა, რა ფორმითაც შემოიტანეს და დიდი სივრცე იმისთვის, რომ მეტი მოითხოვო და ბევრად მეტი იყო მოსათხოვი ყოველ ეტაპზე, ხო? იმიტომ რომ დღემდე უამრავი მინიმალური გარანტია, რაც აუცილებელია შრომითი უფლებების დაცვისთვის, დღემდე არა გვაქვს. ამიტომ აი ეს დამატებითი მოთხოვნების გაჟღერების სივრცე რეალურად აღარ ქონდა.
ამ პროცესმა შექმნა ორი პრობლემა. ერთი, რომ ჩვენ ვერ გავწთით მინიმალურ პუნქტებს, რომელიც რეფორმით იყო გათვალისწინებული, ვერ ვისაუბრეთ სხვა მნიშვნელოვან ცვლილებებზე, ისე აქტიურად, ვერ ვისაუბრეთ შრომის კოდექსის მიღმა აუცილებელ რეფორმებზე, რომელიც შეეხებოდა სოციალურ პოლიტიკას, ეკონომიკურ პოლიტიკას და უფრო ფართო კონტექსტს დაგვანახებდა და გამოაჩენდა, ხო? და მეორე მხრივ პრობლემა იყო ის, რომ პრობლემა არის ის, რომ ესე მიღებული რეფორმა არის ძალიან მკიფე, არამდგრადი, იმიტომ რომ ეს არ არის შედეგი ძალაუფლებრივი კომპრომისის კაპიტალსა და შრომელებს შორის, რომლის დარღვევაც მომავალში პოლიტიკურ ფასს გადაახდევინებდა სახელმწიფო პარტიას მაგალითად, ხო? კოტე, სად ვართ დღეს ამ შრომის რეფორმის გამოცდილებით და მიღებული ახალი შრომის კანონმდებლობის? როგორი არის დღეს ფანჯარა ცვლილებებისთვის? ხო არ გაართულებს ეს გატარებული რეფორმა მომავალში კიდევ უკეთესი შრომის კანონმდებლობის მიღებას? და საბოლოო ჯამში ეს მთელი შრომის რეფორმა წინ გადადგმული ნაბიჯი უფრო იყო თუ ხელიდან გაშვებული შესაძლებლობა? იმის გათვალისწინებით, რომ დღეს ორაზეც ვლაპარაკობთ ამდენი ხანია, რომ შრომელთა მობილიზების, ორგანიზების პრობლემა დგას ქვეყანაში, აი ამ მოცემულობაში ეს ნამდვილად იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, თუნდაც ინსპექციის მანდატის გაზდა არის ნამდვილად მონაპოვარი, რომელსაც შემდეგ უკვე შეიძლება დააშენდეს მომავალში დამატებითი საკანონმდებლო და ინსტიტუციური ცვლილებებიც, ხო? თუმცა ის კითხვა, ხო, ხო არ დაკეტავს ეს მომავალში უფრო მნიშვნელოვანი ცვლილებებისთვის ანჯარას, ამაზე პასუხი არ მაქვს, იმიტომ რომ ბუნდოვანი იყო თავიდანვე და ბუნდოვნად დარჩა ბოლომდე, რა პრინციპით გაიღო და რა პრინციპით იხურება ეს რეფორმის ფანჯარა, ხო? იმიტომ რომ თუ ეს წდება ბუნდოვანი პოლიტიკური პროცესებით დახურკარს მიღმა, ამის წინასწარ გათვლა შეუძლებელია. დიდი ალბათობით ეს ფანჯარა შეიძლება კიდევ შეიღოს ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებულ ვადებში, თუმცა ალბათ მზაობა იმისა, რომ რაღაც რადიკალური ცვლილებები შემოვიდეს ამ პოლიტიკურ კლასს არ ექნება. თუმცა ჩვენ აი ბუნდოვანი ლოგიკის იმედზე ვერ ვიქნებით, არც უნდა ვიყოთ აი ლოგიკის, რომელიც გაუგებარი მიზეზებით აღებს ან ხურავს ამ ფანჯარას, ჩვენი მთავარი იმედი უნდა იყოს შრომელთა ორგანიზება და მობილიზება, შრომელების, რომლებიც თავად შეაღებენ ამ ფანჯარას, თავად დააყენებენ იმ საკითხებს, რომელიც მათ აწუხებს, თავად განახორციელებენ წნეხს და მიაღწევენ რაღაც ტიპის კომპრომის ძალაუფლებასთან, რომლის დარღვევაც შემდეგ ძვირი დაუჯდება ძალაუფლებას. ხო, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი იმედი მომავალში რეალური ცვლილებების კუთხით, რომელიც აუცილებლად სასიცოცხლოდ ჭირდება დღეს ამ ქვეყანას და შრომელებს.